მოგესალმებით სულ ყველას. გინდა მიიღო უფასო კრიპტოვალუტები ბიტკოინი, ეთერიუმი, ლაიტკოინი, შიბა ინუ, პეპექოინი, სოლანა. ეს ყველა კრიპტოვალუტა შეგიძლია სრულიად უფასოდ მიიღო. ინვესტიციის ჩადების გარეშე, ფულის ჩადების გარეშე. ეს სატოშები, კრიპტო სატოშები სრულიად უფასოდ შეგიძლია მიიღო. ამისათვის შენ უნდა გამოიწერო ჩემი არხი უფასო ქოინები ინგლისურად ან ქართულად უფასო ქოინები და სატოშები. გამოიწერო არხი, გააქტივრო ზარისღილაკი და ლაიქო ეს ვიდეო. მართალია ეს მინქოინები და ეს სატოშები გიგროვდება ცოტა ნელ-ნელა, მაგრამ გიგროვდება, 100%-ით გიგროვდება. რატომ არის უფასო? ცოტას გაძლევენ. რა თქმა უნდა, ეს საიტები იყენებენ რეკლამებს, რა თქმა უნდა, პატარა ბანერი გამოგივარდება და ის ბანერი რო გამოგივარდება, ზუსტად მაგიტო გიხდის თვითონ საიტი. სრულიად უფასოა, არანაირი პრობლემა არ არის, უბრალოდ რეგისტრაცია გჭირდება. მაგრამ გაგაფრთხილებ, რომ გეტყვი, რომ არ გამოიყენო შენი ძირითადი ემაილი, შექმენი სხვა ემაილი, პაროლით შექმენი, ცოტა რთული და რაღაც და ამით დაიწყე შენ შეგროვება უპრობლემოდ. რა თქმა უნდა, ამ საიტების ლინკს დაგიტოვებ ვიდეოს აღწერაში და გადახვალ და დარეგისტრირდები და დაიწყებ შენც მოგროვებას ჩემსავით. ძალიან გთხოვთ მეგობრებო, გამოიწერეთ არხი და ალაიქეთ ვიდეო და უფრო მეტი და მეტი რომ შემოგთავაზოთ ეს საიტები. მე არ გთხოვთ იმას, რომ ფული ჩამირიცხოთ ან რამე, უბრალოდ ერთმანეთს დავეხმაროთ. ბიტკოინზე რო ვილაპარაკოთ, 10,005 დოლარზეა მე მგონი დღეს ამ წუთში 10,000 გადაცილებულია ბიტკოინი, ეთერიუმიც მისდევს ბიტკოინს, ლაიტკოინი 100 დოლარზე არის, მერყეობს. რა თქმა უნდა, ბიტკოინი დამოკიდებულია ბაზარზე, ანუ როგორც არის დოლარი და თამაშობს, ისე თამაშობს კრიპტოვალუტებიც. მოკლედ, მე რო ეს ვიდეო არ გამეწელოს, გამოიწერე ჩემი არხი უფასო ქოინები და სატოშები, გააქტიურე ზარისღილაკი ყველაზე რათა არ გამოტოვო ჩემი შემდეგი საიტები. ჩაწერე ინგლისურად უფასო ქოინები ან ჩაწერე ქართულად უფასო ქოინები და სატოშები. ჩვენ კი დავიწყოთ მეგობრებო, წარმატებებს გისურვებთ. წარმატებული დღეები გქონებოდეთ, წარმატებებს გისურვებთ და ჩვენ კი დავიწყოთ. მოკლედ, გამარჯობათ ჩემო მეგობრებო, დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი, ახალი საიტით. წინა ვიდეოში მე გითხარით, ადრე ვიდეოში განვიხილავდი არა მარტო საიტებს, ქოინების და ცენტების შეგროვების, არამედ აპლიკაციებს. და რა თქმა უნდა, ეხლა ზუსტად ეხლა შემოგთავაზებთ ერთ-ერთ აპლიკაციას. ეს აპლიკაცია არის ჩემივე გატესტილი, არის მუშაობს, მეგობრებო. ამ აპლიკაციით შეგიძლიათ შეაგროვოთ ბიტკოინ სატოშები, შეგიძლიათ შეაგროვოთ ტონკოინ სატოშები, ტონკოინი, ანუ ტელეგრამის ქოინის სატოშები. შეგიძლიათ შეაგროვოთ TRX-ი, ანუ ტრონის სატოშები და Dogecoin-ის სატოშები ამ აპლიკაციით. ეს აპლიკაცია აგერ ხედავთ, არის Spin Coin და მუშაობს 100%-ით. გატესტილი მაქვს, მეგობრებო, რა თქმა უნდა. ნელ-ნელა გიგროვდებათ, რადგან ეს არის ყურდები, კრიპტოვალუტის ყურდები, სატოშები, ანუ. გამოიწერე არხი უფასო ქოინები ლათინურად ან ქართულად უფასო ქოინები და სატოშები. გააქტიურე ზარხსკილაკი ყველაზე, რათა არ გამოტოვოთ ჩემი მომდევნო საიტები. მიყურეთ, მეგობრებო, აუცილებლად დარეგისტრირდით. ამ აპლიკაციის ლინკს, რა თქმა უნდა, დაგიტოვებთ ვიდეოს აღწერაში. გადადით და შეგიძლიათ თქვენც უპრობლემოდ დაიწყოთ. კიდევ მინდა, მეგობრებო, თქვა ერთი აუცილებელი რამოდენიმე აპლიკაცია არის ზოგი, ან ზოგჯერ წინაზე გადავიღე მაგალითად ვიდეო და მუშაობდა ჩვეულებრივად, მაგრამ მერე გადახდის რაღაცა პრობლემები შეექმნა გადახდანს და დაკავშირებით ან აღარ მუშაობდა ისე, როგორც საჭირო იყო და ამიტომ ვიდეო წავშალე ჩემ არხზე. ეს, მეგობრებო, ჩემი ბრალი არ არის, თვითონ არავინ არ იცის როგორი მუშაობს, რაფერი მუშაობს. ამიტომ ცუდად რომ მუშაობდა, ამიტომ წავშალე აპლიკაცია ჩემ არხზე და გთხოვთ, რომ ბრალი არ დამდოთ მე, იმიტომ რომ ეგ არის თვითონ ვინც პროგრამა შექმნა იმათი პასუხისმგებლობის ქვეშ. ამიტომ, ანუ წინაზე რომ მქონდა ძაღლები, მაგალითად ძაღლებს რო აერჩევდი და ავტომატურად გიგროვდებოდით, ეხლაც მაქვს ის. PayPal-ზე რო გადიოდა 1-დან 3 დოლარამდე, ეგ ნამდვილი იყო, გადიოდა, მაგრამ მერე და მერე უკვე ანუ უკლო რა, აღარ მუშაობდა. შეგროვება ძალიან უკლო და ამიტომ გადავწყვიტე წამეშალა. მოკლედ, ეხლა გადავიდეთ ჩვენს აპლიკაციაზე. და დავაჭიროთ Get Started და აქ შეიყვანთ თქვენს Faucet Pay-ს emails. მარტო Faucet Pay-ს emails. ეს აპლიკაცია არის განკუთვნილი Faucet Pay-ისთვის. შეიყვანთ თქვენ Faucet Pay-ს emails და მოდი ეხლა შევიყვან და დაგიბრუნდებით. დავაპაუზებ ვიდეოს. აი, მეგობრებო, შევიყვანე ჩემი Faucet Pay-ს email-ი, ანუ Faucet Pay-ზე რომელ რომელიცაც გექნებათ თქვენი Faucet Pay გაკეთებული, ის email-ი უნდა შეიყვანოთ და ჩვეულებრივად დავადრიალებთ 25 coin-ი მომცა. კიდე დავადრიალებთ. აი ზემოთ აწერია რამდენი არის სპინი დასატრიალებელი 24 დასატრიალებელი მაქვს ახლა. კიდე დავაწვევით, დავადრიალებთ. 29 მომცა. კიდევ დავატრიალებთ. აქ 7 მომცა. აქ 16 და ესე ჩამოხვალ და მერე რო დამთავრდება ეს გაძლევთ მერე ვიდეოს, ანუ ვიდეოს უნდა დააჯიროთ. მოდი ამას კიდე დავაპაუზებ მეგობრებო და გაჩვენებთ, ჩამოვყრი ამას და მერე შემდეგ როგორ უნდა რა უნდა გავაკეთოთ იმას გაჩვენებთ, დავაპაუზებ. მოკლედ მეგობრებო, აქ ნული გავიხთა უკვე დატრიალება და ეხლა ვაწვევით დაბლა ვიდეოს, მწვანედ რომ არის დაბლა არის მწვანედ ვიდეო დავაწვევით მაგას და 10 დატრიალებას კიდე მოგცემს, 10 სპინერს კიდე მოგცემს. შენ კი გამოიწერე ჩემი არხი უფასო ქოინები ლათინურად ან ქართულად უფასო ქოინები და სატოშები. გააქტიურე ზარისხილაკი ყველაზე რათა არ გამოტოვო ჩემი მომდევნო საიტები და აპლიკაციები. რა თქმა უნდა, ამ აპლიკაციის ლინკს დაგიტოვებთ ვიდეოს აღწერაში. გადადით და თქვენც მოაგროვეთ ჩვეულებრივად. ეხლა დავაწვევით ვიდეოს. ანუ აი ეს ვიდეო დაველოდებით. Buy glasses on Chili and get paid just for watching videos. Go to the marketplace and pick your model. The cooler the glasses, the more you get from scrolling the feed. You can also rent them and make up to $15 with zero investment. The money is yours. Scroll content and earn with Chili. აი გავიდა ერთი ვიდეო, ორი ვიდეო გვაქვს საყურებელი, ერთი ვიდეო გავიდა უკვე, გავთიშეთ, დავაწვევთ. X-ი. აი ჩემო მეგობრებო, ასე ვიყურებთ ვიდეოს, ვიყურეთ ვიდეო და დაგვირიცხა 10 სპინი კიდე შეგვიძლია დავადრიალოთ ეხლა. შენ კი გამოიწერე ჩემი არხი უფასო ქოინები ლათინურად, ინგლისურად ან უფასო ქოინები და სატოშები ქართულად. გააქტიურე ზარისხილაკი ყველაზე რათა არ გამოტოვო ჩემი მომდევნო საიტები და აპლიკაციები. რა თქმა უნდა, აპლიკაციის ლინკს დაგიტოვებთ ვიდეოს აღწერაში და წარმატებებს გისურვებთ და ესე მარტივად შეგიძლიათ თქვენც შეაგროვოთ. გატანას რაც შეეხება ვაწვევით ვიზრალ და აქ გინდა ბიტკოინს, ან მაგალითად ბიტკოინი. ცოტა მაქვს, იმიტომ რომ ბიტკოინი ანუ ძალიან არის მომატებული და ცოტა მაგიტო მაქვს ბიტკოინი, როგორც გითხარით, ტრონი და სოლანა. სამწუხაროდ TRX-ი, ანუ ტრონი და სოლანა, ბიტკოინი, ტრონი და სოლანას გატანა შეგიძლიათ. სამწუხაროდ რომ გითხარით. Toncoin-ი არ გადის, ბიტკოინი, ტრონი, TRX-ი, ანუ და Solana. დააწვევით ვიზრავს და გავა ჩვეულებრივად მეგობრებო, გადის, გატესტილია ჩემს მიერ და 100%-ით გადის. წარმატებებს გისურვებთ. დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს.